მაშინ როცა ნიკა მელია თავისუფლდებოდა, თქვენ დეტალებზე საუბრობდით საარჩევნო კოდექსში კანონმდებლობის ცვლილების. ასე გამითარდა პროცესები დღეს ორი პოლიტიკური სურათი იყო, ხელისუფლებას საკუთარ პროექტს თავაზობდით, ასე ვთქვათ. როგორ აფასებთ პოლიტიკურ სურათს, გიორგი, მას შემდეგ, რაც გათავისუფლდა ნიკა მელია? როგორ წარმოგიდგენიათ პოლიტიკური პროცესის შემდგომ? რა ვიცი, მინდა რომ მოგივლოცოთ ყველას, რა, მიხარია დღევანდელი დღე, იმიტომ რომ კიდევ ერთი პოლიტპატიმრით ნაკლები გვყავს. ნიკა მელია თავისუფალია, მანამდე გიორგი რურუა განთავისუფლდა და ის მართლაც დიდი ევროპული თანხმობის დოკუმენტი, რომელსაც ხელი მოაწერეთ, თავის შედეგებს დებს რა. აი, ყოველ დღე შედეგები მოდის. აი, მაგალითად, მე შემიძლია კიდევ ერთი შედეგი გითხრათ დღეს ამ ჩვენი აკმუშაობის, რომ ძველი პირადობის მოწოვებით, რომელიც 2014 წელს მინდოდა რომ ამოღებულიყო ხმარებიდან, 2021 წელს ხმარებიდან ამოვა და მხოლოდ ახალი აიდი ბარათებით იქნება ხმის მიცემა. ეს ნიშნავს, რომ კიდევ უფრო ნაკლები манипуляციის შესაძლებლობა იქნება არჩევნების კუთხით. და ვფიქრობ, რომ აი ესე უნდა ვიაროთ, იმიტომ რომ ეს არის შარმიშელის დოკუმენტი, არის ჩვენთვის საგზაო რუკა, ჩემი აზრით, როგორ უნდა დაუახლოვდეთ ევროპას, როგორ უნდა გავხდეთ ამერიკის სტრატეგიული პარტნიორები. ოღონდ შარმიშელის დოკუმენტი ანიშნავს, რომ ქართული ოცნება უცებ კარგი გახდა. ხო, უცებ კარგი ადამიანები არიან, უცებ აღარავ ყველაფერზე დაეთახმებიან. არა, ჩვენ ძალიან დიდი ბრძოლა მოგვიწევს, ძალიან დიდი რა მოგვიწევს, მაგრამ ყველაზე მეტად ვიმენდოვნებ განსაკუთრებით დღევანდელი დღის მერე, რომ სხვადასხვა აი ხრიკებით, რაც აქვს ქართული ოცნებას, ამას ჩასაფრებული პოზიციით არ დაელოდებიან ხოლმე ოპოზიციური წარმომადგენლები, რაც ძალიან გულსატკენი იყო ხოლმე ამ ორი კვირის მანძილზე. ასე რომ ვფიქრობ, რომ რაღაცნაირად უნდა შევატრიალოთ ეს ნეგატიური ფონი პოზიტიურისკენ და კიდევ ერთხელ უნდა დავინახოთ. ეს შესაძლებელია, გიორგი? აი, მაგალითად, ნიკა მელია ანონსებს, რომ გეგმავს ყველასთან შეხვედრას, მაგრამ აი აკომინაშვილი ყავდა ცოტა ხნის წინ სტუმრად და თქვა, რომ ჩვენ ასეთა სხვადასხვაობა გვაქვს და წენი იყო, რომ მანამდე დაიწყეს იმ თემებზე საუბარი, ვიდრე ნიკა მელია ციხეში იყო, საუბარია მის საერთო კანდიდატობასთან, თქვენს განცხადებებზე და იმაზე, რომ თუ ის ნაციონალური მოძრაობიდან წამოვა და მესამე ძალას შემოუერთდება, ყველაფერს განვიხილავ, მაგრამ ეს მისი გადასაწყვეტია. ფიქრობ, ეს ძალიან კარგიც იქნება საერთო გამარჯვებისთვის. მესამე იმიტომ უნდა იყოს, რომ პირველი და მეორე არის წაგების ფორმულა, ეს იყო თქვენი ამონარიდი, რომელსაც მოყვა შემდგომ აი ესეთი, ასე ვთქვათ, გული წყვეტა, როგორც დღეს ხვეს. მოდი, ღია თქვას. კი ბატონო. არა, გული წყვეტა, მოდი ღია თქვას. რომ ეს ყველაფერი მე არ დამიწყია და ა სტრატეგია აღმოჩენებას არ დაუწყია, ეს ყველაფერი დაიწყო სწორედ იმ ხარემ. იმიტომ რომ მათ დაიწყეს ჩვენზე თავდასხმა, მარტო ჩემზე არა და რატომღაც ჩემზეა ხოლმე ყოველთვის, ავიცი, აჟიოტა შექმნიან, თორე ზურა ჯაფარიძე იყო თქვენთან აქამდე და მანაც მან თქვა საერთოდ, რომ თვითონ აპირებს, ხო, თვითონ ფიქრობს მერობის კანდიდატობაზე იმას და რატო არის ხოლმე მაინც და მაინც ჩემ განცხადებაზე ვერ ხვდებით? ა მე გთქვი, რომ მე ჩემი კანდიდატურას არ ვაყენებ რა, დიდი ალბათობით. აი, ვეუბნები სულ ყველას, რომ თუ მესამე რაღაცა ცენტ შექმნით, დაგიდგებით შტაბის უფროსად. თუ შტაბის უფროსობა არ დაგჭირდება ჩემი, რა ვიცი, ვიქნები უბრალო მხარდამჭერი. ოღონდ ამიტომ ამ გამოიმარჯოს რა, მიმიხვით, ანუ დაცლილი ვარ აბსოლუტურად ყოველგვარი პერსონალური ინტერესებისგან. მართლა მინდა რომ ხელისუფლება შევცვალოთ და რაღაცნაირად გამარჯვების ფორმულა დავდოთ და რატო ხდება ხოლმე მაინც და მაინც ჩემ განცხადებაზე? თქვენ როგორ გონიათ, რატომ ხდება, გიორგი? თქვენ წამოიწყეს ეს და რატომ ხდება თქვენი აზრით? დიდი სიყვარულია ეს. წარსულში თანამშრომლობის გამოცდილება და შემდგომ წასვლა, ეს ხომ არ არის მიზეზი ეს გამოცდილება? რატო ზურაცხო ზურა საერთოდ აღმასრულებელი მდივანი იყო ნაციონალური მოძრაობის, ეხა ხო ეს შორებელი არ არის, მე ამხელა თანამდებობა ნაც მოძრაობაში არასდროს არ მეჭირა, რაც ზურას ჰქონდა. ასე რომ არ ვიცი რატო ხდება ეს ყველაფერი, მაგრამ დღეს კარხასიაძეა რა, საუბრობ ეს კარხასიაძე ხართ, ნიკა მელია? რა, ნიკა მელია არის თავისუფალი? აი, შემდგომ რა უნდა მოხდეს? თქვენ მას შეხვდებით, გიორგი? აი, საერთო საკოორდინაციო შეხვედრებზე იყო საუბარი, რომ ასეთი უნდა გაგრძელდეს. Ну, ახლა საერთო იქნება, სათითაო იქნება თუ რაღაცა, აუცილებლად შეხვდებით, რა ვიცი, ხა სურო პოლიტიკურად არ შეხვდეთ ერთმანეთს, იმდენად პატარაა საქართველო, რომ მაინც გადავეკვეთებით, ხა მე და ნიკა მელია როგორ უნდა აუცილებლად ერთმანეთს. მე მაინც პოლიტიკური შეხვედრა მაინტერესებს და არა თქვენი პერსონალური, ბატონო გიორგი, ანუ საერთო პოლიტიკურ საკითხებს თუ განიხილავთ სტრატეგიას სამომავლოს, ამას გულისხმობ, ის აპირებს ოპოზიციონერებთან შეხვედრას, მათ შორის თქვენთანაც ალბათ, თუ კონდათ კომუნიკაცია. მოდი აი პირდაპირ და ღიად გეტყვით, რომ ჩემი აზრით 2020 წლის არჩევნებზე რაც მოხდა, რომ მართლა ახალი თაობის პოლიტიკოსები წამოვიდნენ ქვეყანაში და მე ვერ წარმომიდგენია ეხლა, რომ
მე არ შეხვდე ნიკამელიას, ნიკამელია არ შეხვდე ზურაჯაფარიძე, ზურაჯაფარიძე არ შეხვდეს კიდე სხვას, ხო? რაღაც ეს ახალთაობის პოლიტიკა მოდის რა და ეხა მოგვიწევს ერთმანეთთან საუბარიც და მე იმედი მაქვს, რომ იქნება ადეკვატური სწორი საუბარი და არ იქნება რაღაცა ესეთი რაღაც დაბოღვილი რაღაც, არ ვიცი, რა ვიცი. არასდროს არ მახასიათებს ესეთი რამე, გულში წენას არასდროს არ ვიდებ, იმიტომ რომ ფიქრობ, რომ ნებისმიერი ადამიანის ცხოვრებას განსაზღვრავს სწორედ ის ფსიქოლოგია, რაც გაქვს თავში, ხო? ანუ თუ შენ ჩაიციკლე რაღაცაზე ნეგატიურად, სულ ნეგატიურად მუშაობ შენი ტვინი და ჩემი ტვინი მოქმნილი არის პოზიტივისკენ. მე მინდა რომ გავიმარჯოთ რა და გამარჯვება ჩემთვის მარტო ხელისუფლების სიცვლებაც კი არ არის. აი ხა კახეთში ვარ და იმდენ ადამიანს უჭირს და ისეთი გაჭირვებაა საქართველოში. ფოკუსგრუპების შედეგებზე მესაუბრებოდა სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციები, კატასტროფა ხდება ქვეყანაში, მშიერი, აი უბრალოდ ქვეყანა არის მშიერი. აი რატო ხშია? აი კითხოსო, რატო ხშია? იმიტომ, რომ არასწორად მართავთ ამ ქვეყანას, ხო? და არ უნდა გქშიოდეს. ანუ ბევრი შესაძლებლობა აქვს ჩვენ ქვეყანას და შეგვიძლია წინ წავიყვანოთ. მე ვფიქრობ, რომ ეს ახალთაობის ადამიანები პოლიტიკაში, ხო, რომელმაც უკვე თავისი სიტყვა თქვა ბევრმა მათგანმა, სხვა რამის შესაძლებლობა აქვს რა და ჩვენ შეგვიძლია რომ სხვანაირად წავიყვანოთ ქვეყნის პოლიტიკა რა. ქვეყნის პოლიტიკა არ იყოს სიძულვილი, იყოს თანამშრომლობა, ქვეყნის პოლიტიკა იყოს მეგობრობა. ქვეყნის პოლიტიკა იყოს ხალხზე ზრუნვა და არა ის, რომ უბრალოდ მე შემძულხარ ან რაღაცას დაგაბრალებ, ეს დაბრალებობანაც ხო უნდა დავამთავროთ სოფა, აი რაღაცა თუ შენ განსხვავებული აზრი გაქვს, მაშინ შენ რაღაცა ხარ, ხო, ვიღაცა გიყიდა, მოგისყიდა, მოღალატე ხარ. ნუ რა რა არის ეს, ვერ გავიგე რა. აი ეს მე მგონი რაღაც ინფანტილიზმიდან უნდა გამოვიდეთ როგორმე და აი ესეთ პოლიტიკის ბჯერა და რანაირად ხე რა როგორ შეიძლება მოხდეს, რომ სურო ნიკამელიამ ხა უარი თქვა ჩემთან შეხვედრაზე, ან მე უარი თქვა მასთან შეხვედრაზე, ან ასე შემდეგ, რანაირად ხე ვერ საქართველოსში ხო ხდებით არა, რომ მესმის, კი ბატონო, ყველა შემთხვევაში გადავეკვეთებით ერთმანეს რა. ბევრი საერთო მეგობარი გყავს როგორც მინიმუმ. კი ბატონო, და ბოლო კითხვა მაქვს გიორგი, როგორ გონიათ ნაციონალური მოძრაობა პარლამენტში შემოვა? Ну, მე მგონი, ხა მე ადრეც ვთქვი ეს, ხა ახალი არ არის, რომ შემოვა. ჩემი აზრით ეს ამას ვამბობ სრული გულწრფელობით, რომ ეს წორია. უნდა შევიდეს პარლამენტში და იქ უნდა აჩვენოს საზოგადოებას საკუთარი ძალები, ხო? დამნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მე 1-3-4 საგამოძიებო კომისიის თემა მაქვს, ასე ვთქვათ, რაც მინდა გულწრფელად რომ გავაკეთოთ. 1-20 ივნისი კიდევ ხელმოწერები საჭიროა. მაჩალიკაშვილი ხომ არა? ხო, 20 ივნისი არის, მოდი ეხა არ ვიტყვი რა წინასწარ, არ მინდა, იმიტომ რომ კორუფციული თემები უფრო დიდ პრობლემაა მიმაჩნია და ეკონომიკის გაპარტახება კიდევ უფრო არა, აი ეს არასწორად თქვი ხა რა. დამნიშვნელოვან თემად მიმაჩნია, იქეთაც გვაქვს ჩამოწერილი გვაქვს რა, ესე ვთქვათ, საგამოძიებო კომისიების ნუსხა და ნუ საჭიროა ახლა ამისთვის მათი ხელმოწერა, აი როგორც ვინმე და თხოვმე რომ შევიდნენ პარლამენტში, იმიტომ რომ გჭირდება ის რომ ჩვენ ეს საკითხები საზოგადოების სამსჯავროზე დავაყენოთ და რეალური გამოძიებები გავაკეთოთ ამ საკითხებზე და ნუ დავიჭერთ ახლა პოზას, რომ აი მე რადგანაც თქვი რომ არ შევალ, ახლა აღარ შევალ, არ არის ეს სწორი ჩემი აზრით და რა ვიცი, იმედი მაქვს რომ ესე მოხდება. მე თავიდანვე ვთქვი რომ ესე იქნება, თქო და ესეც მგონია რომ სწორია და იმიტომ კი არა რომ ნიშნის მოგებით ვამბობ ეხა რომ აი მე ესე ვთქვი და ან იმან ესე თქვა. რატომ მიხეილ სააკაშვილმა თქვა სამშაბათს დილით რომ ნაციონალური მოძრაობა უნდა შევიდეს პარლამენტში, ხო? ანუ ორშაბათიდან სამშაბათზე დილით და ვფიქრობ რომ რა ვიცი ეხა ეს სწორია რა. აი გულწრფელად გეუბნებით, არ მინდა ეხა ზედმეტი არგუმენტაციაც რაღაც სიტყვები დავაზიანო მათი გადაწყვეტილება, იმიტომ რომ ვიცი რომ ყველა თავისი ნათქვამის მოჯადოებულ წრეშია რა და მე ვფიქრობ რომ სწორია უბრალოდ ეს, იმიტომ რომ ჩვენ შეგვიძლია ერთიანად გაცილებით მეტი გავაკეთოთ საპარლამენტო მექანიზმებით, მithumete სამხელამ ხარდაჭერა გვაქვს დასავლეთის მხრიდან რა, არ დაგავიწყდეთ რომ შარმიშელმა მარტო ხელი კი არ მოგვაწერია ამ დოკუმენტზე, ის ძალიან გამადიდებელი შუშით აკვირდება როგორ სრულდება ეს დოკუმენტი რა და ამიტომ ამაზე ბევრი შეგვიძლია ვიმუშაოთ. დიდი მადლობა გიორგი ვაშაძეს, რომ ეს საქართველოს გაიმარჯოს და დიდი მადლობა თქვენ.